Tramete mais, queira, shaker hodera SS dime, dine horazime, Madloba upals, rom yezidilar. Aruits visi da rogor, magram chemidre, lotsuit itzreba. Albat chems asakshi, nametani religiur of artsaris, misa salame beli magram me arvar panatikosi, ubrot war mortmoni. Imasat pikro to me ansakarteloshi, matshovre nebismir yezit. Rodes me ekneba sashuoleba ilusos sakutar tazarsh, tpilish. Ეს არის ჩემი ოცნება და ყველაფერს გავაკეთებ ამის შესრულებისათვის. ძალიან მაინტერესებს ქვეყანაში მიმდინარე პროცესები და როგორც ხალხის უმრავლესობა ძირითად ინფორმაციას ტელევიზიით ვგებულობ. მაგრამ ხანდახან ვიღლები ამ ქართული არხების ყურებით. რუსეთის არხებს უყურებ და ისეთი შტაბეჭდილება იქმნება, რომ რუსეთში პრეზიდენტი დღესაც არ შეცვლილა. ყველგან და ყოველთვის პუტინზე ლაპარაკობენ. საღამოს 11 საათია. უკვე სახლში ვარ. მძიმე დღე იყო. რამოდენიმე დღეში არჩევნებია და ვინაიდან მე ვარ საქართველოს სახალხო დამცველთან არსებული რელიგიათა და ეთნიკური უმცირესობების საბჭოს წევრი, გრძელდება ჩვენი შეხვედრები საპარლამენტო არჩევნებში მონაწილე სუბიექტებთან. Გუშინ შევხვდით რესპუბლიკელებს, მანამდე გიორგი თარგამაძეს პარტიის წარმომადგენლებს, დღეს ლეიბორისტებს. დიდი ყურადღებით ვუსმენ მათ და კითხვები თითქმის ერთი და იგივე მაქვს. ერთია ნათელი, რომ ახლა დარჩეულ პარლამენტში არაქართველები არ იქნებიან წარმომადგენლები. გამონაკლისის სახით იქნებიან თითო-თითო ან ორ-ორი სომეხი და აზერბაიჯანელი, როგორც წესი უმოქმედო მაჟორიტარი დეპუტატი. Დღეს გაერთიანებული ოპოზიციის მიტინგი იყო სპორტის სასახლესთან. მიტინგზე წასვლას მისი ტელევიზორით ყურება ვერჩია. ლევან გაჩიჩილაძეს აღელვებული სახე და უხვი დაპირებები. არ ვიცი, ვისი დავიჯერო. 19 მაისი, ორ შაბათი. და სახალხო დამცველის აპარატში მივედი, სადაც გაერთიანებული ოპოზიციის წევრებს შევხვდი. კახა კუკავას, ირაკლი მელაძეს და რეზო შავიშვილს. არ ვიცი რატომ, მაგრამ ბატონ ირაკლის და ბატონ რეზო ძალიან აღაშფოთა ჩემმა კითხვამ. არიან თუ არა მათ პროპორციულ სიებში ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლები. ჯერ იმის ახსნა დაიწყეს, თუ როგორ და რა წესით ხდება სიების შედგენა. ეს არ ხდება ეთნიკური ნიშნით, მაგრამ ამავე დროს გვითხრეს, რომ მაჟორიტარის შერჩევა ჯავახეთში უნდოდათ ეთნიკური ნიშნით. პარადოქსია, მაგრამ ჩვენ ხომ პარადოქსების ქვეყანაში ვცხოვრობთ. 20 მაისი, სამშაბათი. მსოფლიოს დემოკრატიული ქვეყნების აბსოლუტურ უმრავლესობაში არჩევნების წინა დღე პოლიტიკური პარტიების ნებისმიერი რეკლამა და აგიტაცია აკრძალულია. დილითე ჩავრთე ტელევიზორი და როგორც ყოველთვის ნაცნობი სახეები, ისმის დაპირებები, სიმართლე და ტყუილი. ნეტა როდის გვეღირსება ნორმალურ ქვეყანაში ცხოვრება. იმ დაპირებებისგან, რომლებსაც დეპუტატობის კანდიდატები იძლევიან, 1%-იც რომ შესრულდეს, რა კარ ქვეყანაში ვიცხოვრებდით. ამერიკელები და ევროპელები კი ინატრებდნენ საქართველოში სამსახურის შოუნას და ცხოვრებას. 21 მაისი, ოთხ შაბათი. რა შესანიშნავი საგაზაფხულო ამინდია. მიშა მაგარია და ყველაფერი გათვალა. მანამ სანამ არჩევნებს დანიშნავდა, ამინდის პროგნოზიც კი გაიგო. მივდივარ არჩევნებზე, მაგრამ არანაირი ოპტიმიზმის საფუძველი არ მაქვს. იმედი კი მაინც არსებობს. ოპოზიციის ლოზუნგები მახსენდება. არ მეშინია, არ მჯერა, ვერ გააყალბებ. და ვფიქრობ, რომ მე მეშინია. იმის მეშინია ძლივს დალაგებული სიტუაცია ისევ არ აირიოს. ვიცი, რომ ის, ვისაც ეს სჭირდება, მაინც გააყალბებს და არ მჯერა, რომ ყველა მათგანი ხალხზე ფიქრობს ისე, როგორც ღიად მაგას აცხადებს. და ვფიქრობ, რომ მათი უმრავლესობას საკუთარი კეთილდღეობის და რბილი სავაზლების გარდა არაფერი არ აინტერესებთ. დღევანდელი ხელისუფლების და არც
ერთი ხელისუფლების აპოლოგეტი არ ყოფილვარ. Მაგრამ ვარ ჟურნალისტი და ვალდებული ვარ ვიყო ობიექტური. Ის რომ 4 წლის განმავლობაში ქვეყანაში ბევრი რამ გაკეთდა და უკეთესობისკენ შეიცვალა ფაქტია და მას დანახვა უნდა. Თუმდაც მიმაჩნია რომ გაცილებით უფრო ბევრის გაკეთება შესაძლებელი იყო. Ethnicuri da religiuri umtsiresobebis problemebi ki isev mouguarebelia. Ertad-erti struktura, romelits tstilobs am mimartulebit ragatsis gaketeba sakhalkho damtsvelis aparatia. Integratsiis protsesi ki sakartvelos jer ar daqebula. Assimilatsia ki. Archevnebidan dabrunebisas korpustan rogorc qovoltvis ubnis bichebis birja idga. Расаквирველია მკითხეს ვიტალი ვის მიეცხმა პასუხი გრძელი გამომივიდა მაგრამ ამომწურავი მე ვუთხარი რომ ხმა მივეცი გონიერ ხელისუფლებას საქმეს ლაპარაკის ნაცვლად საქართველოს უპირველეს ყოვლისა და ასე შემდეგ ნუ თუ ეს ყველაფერი არ შეიძლება დღეს ჩვენს ქვეყანას 8 საათი exit poll-ების შედეგებს უსმენ და ამაზე ნამდვილად არანაირი კომენტარი არ მაქვს. მსგავს შედეგებს არც არა თუ მე არავინ ალბათ არ ელოდა. წარმოუდგენია ახლა ოპოზიციის ლიდერების და განსაკუთრებით რესპუბლიკელების სახეები. დაძაბულობა ჰაერშიც კი იგრძნობა. ამ დიდ გაუგებრობაში, რომელსაც ქართული პოლიტიკა ჰქვია, ვერასოდეს და ვერავინ ვერ გაერკვევა. 22 მაისი ხუთშაბათი. გადავხედე ჩემს დღიურებს, ღმერთო ჩემო. აღმოვაჩინე რომ ჩანაწერების უმრავლესობა პოლიტიკაზე და არჩევნებზეა. არ მახსოვს ვინ, მაგრამ აშკარად ბრძენმა კაცმა თქვა, თუ თქვენ არ დაკავდებით პოლიტიკით, პოლიტიკა თვითონ დაკავდება თქვენით. მე ხომ არც პოლიტიკოსი და არც პოლიტიკური მიმომხილველი არ ვარ. კმარა პოლიტიკაზე წერა. როგორც იქნა უფისამდე მივახცია. პიარნუსის ჟურნალისტებთან მაქვს ინტერვიუ. მათ აინტერესებს ყველაფერი იეზდების შესახებ. ინფორმაცია არის ზღვა და არც ვიცი რითი დავიწყო. საერთოდ კი ბოლო დროს მთელ მსოფლიოში შეიმჩნევა დიდი ინტერესი ქურთებისადმი და განსაკუთრებით იეზიდიზმისადმი. ჩემ და სამწუხაროდ ისიც უნდა ითქვას, რომ იეზიდიზმის სერიოზული მეცნიერული კვლევა დღემდე არ ჩატარებულა და ის კი, რაც იწერება ხშირ შემთხვევაში, არანაირ მეცნიერულ კრიტიკას არ უძლებს. ასე რომ თანამედროვე ისტორიკოსებს, თეოლოგებს და რელიგიის მკვლევარებს აქვს უნიკალური შანსი გააკეთონ ბევრი საინტერესო აღმოჩენა. 22 მაისი, პარასკევი. შესანიშნავი მზიანი დილა. როგორც ყოველთვის დილით, ისევ კომპიუტერთან ვარ და როგორც ყოველთვის ბევრ საინტერესო და სასარგებლო ინფორმაციას ვიღებ. ოფისში რომ წავიდე ხომ უნდა ვიყო უკვე აღჭურვილი სათანადო ინფორმაციით. ნეჭერვან ბაზანი აგრძელებს შეხვედრებს და დღეს დიკ ჩეინის და ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტ ჯორჯ ბუშს შეხვდა. გამახსენდა რაც მერაკის ქურთისტანში ჩემი ყოფნისას მოვისმინე. მისტერ აზადი, ანუ მისტერ თავისუფლება. ვინ არის ეს მისტერ აზადი ვკითხე ერთ ჩემს მეგობარს. იგი გაიცინა და მიპასუხა. ჯორჯ ბუშიო, მის გარეშე ჩვენ თავისუფლებას ხომ ვერ მივახცევდით. ასე რომ თავისუფლების ღიურებში ერთი ჩანაწერი მისტერ თავისუფლებაზეც არის. 24 მაისი, შაბათი. თავისუფლების ღიურების წერის ბოლო დღე. ეხ, ეტა сладкое слово свобода. ქურთები ხომ მთელი თავის მრავალსაუკუნოვანი ისტორიის მანძილზე თავისუფლებისთვის იბრძოდნენ. ბრძოლა დღესაც გრძელდება. თავისუფლების ფასი ჩვენ ხომ კარგად ვიცით. თავისუფლების სამსხვერპლოს ჩვენ ხომ მილიონობით სიცოცხლე შევწირეთ. და მუდამ იყოს თავისუფლება ყველგან და ყოველთვის.